ლაგოდეხის საკრებულოს წევრმა ადგილობრივს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. შემთხვევა ლაგოდეხის რაიონის სოფელ აფენში მაშინ მოხდა, როდესაც სტიქიის შედეგად დაზარალებული ადამიანები სტიქიის დამთვრელი კომისიის წევრებს ხვდებოდნენ. ამ შეხვედრაზე აგრეთვე იმყოფებოდა ლაგოდეხის საკრებულოს წევრიც. როგორც მოსახლეობის ნაწილი აცხადებს, სტიქიით დაზარალებული ადამიანები დახმარებებს ვერ იღებენ. ამის ერთადერთი მიზეზი კი ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრაზე დასწრება. სიებში, რომლითაც დაზარალებულთა აღრიცხვა მიმდინარეობს, შეხვედრაზე ნამყოფი ადამიანები ვერ ხვდებიან, აცხადებს იფანის მოსახლეობის ნაწილი. საკრებულოს წევრის მხრიდან სიტყვიერი შეურაცხყოფაც სწორედ ერთ-ერთ ასეთ პრეტენზიას მოჰყვა. არ გპასუხობ, რა გიდა, მიშინა სადაც არ გპასუხობ, გესმის? არ მინდა და არ გპასუხობ. აი, არ მომხდეს რატო და ივანიშვილთან დამინახე, სიგარო ვილაპარაკე და გაბრაზებული ვიყავ, იმიტომ რომ ჩამოქცევი და ჩამოყობი ვარ. წამობდანდონ თვითონ და თვარი ლაპარაკებენ მერე და მეც არ გააკეთე მერე, თუნდაც ის მითხრა მერე. თუნდაც ხეში შემაჯინონ მერე. ხოლო ვერ მიიღეს, იმიტომ სანაქციებს არ ვაზუსტებს. აი ესე გავდივარ და საბოლოო ჯამში ვის დაზარალებულია ყველა მიერ. აი უბრალოდ რა ვერ კონკრეტულად ვერ გიტყვით რა, უნდა გავშევისწავლოთ, ნახოთ თუ რა, თუ გამორჩენილი არის, დაუცილებლად ჩაჯდება სეიფში.